თელავის მუნიციპალიტეტსა და იაპონიის ქალაქ უშიკუს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდება. ამის შესახებ მხარეებმა ქართული დელეგაციის იაპონიაში ვიზიტისას იმსჯელეს. მემორანდუმი ეკონომიკურ, სოციალურ, კულტურული, საგანმანათლებლო და სახელოვნებო სფეროებს მოიცავს. უშიკუს ოფიციალური დელეგაცია თელავის მუნიციპალიტეტს მიმდინარე წელს ეწევა. თელავის მუნიციპალიტეტს და იაპონიის ქალაქ უშიკუს შორის სულ მალე გაფორმდება ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი. ვიზიტის ფარგლებში 4 დღის განმავლობაში იმყოფებოდა თელავის მუნიციპალიტეტის დელეგაცია ქალაქ უშიკუსში. შეხვედრები გაიმართა ქალაქის მერთან და ადგილობრივი ხელისუფლების სხვადასხვა წარმომადგენელთან. შეხვედრების დროს ძირითადი საკითხები იყო ის პრიორიტეტები, რომელიც ორ ქალაქს ერთმანეთთან აკავშირებს და შემდეგ უნდა გაგრძელდეს ხანგრძლივი ურთიერთობა. შეხვედრების დროს ჩვენ ვიმყოფებოდით ძიუდოს ადგილობრივ კლუბში, სადაც განვიხილეთ სპორტსმენების საომავლო გეგმები და ის საკითხები, თუ როგორ უნდა მოხდეს სპორტსმენების ურთიერთგამოცდილების გაცვლა. ასევე ჩვენ ვიმყოფებოდით საერთაშორისო პროგრამების ასოციაციის ხელმძღვანელობასთან შეხვედრაზე, სადაც ასევე განხილული იყო ის მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც ორი ქალაქის დამეგობრებას შეუწყობს ხელს. ვიზიტის ფარგლებში ჩვენ ასევე შევხვდით საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიან ელჩს იაპონიაში თეიმურაზ ლეჯავას, სადაც განხილული იყო ორი ქალაქის დამეგობრების სხვა დეტალები და ის მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც მემორანდუმის გაფორმებას ხელმოწერას შეუწყობს ხელს. იაპონიის ქალაქის უშიკუს დელეგაცია მიმდინარე წელს მაისის თვეში ესტუმრება ჩვენს ქალაქს და გაფორმდება ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი.